ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. შედობის კვლავ მოგესალმებით, მე დაგიბრუნდით გადაცემით ჩვენ აქ ვართ 2020 წლის შემაჯამებელი გადაცემა. დღეს როგორი იყო მიმდინარე წელს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე თემისთვის არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და მშობლები ისაუბრებენ გამოწვევაზე, პანდემიის ფონზე არსებულ ცვლილებებსა და წლის შედეგებზე. Unde gătimis pirolis tomari acest regiun și șerșmul pirtam harda cerisă de sa informații uzunul opis centris coordinatorii Toma Kakabadze. Toma, mă gesalme bit? Păi și dobisa, drăgor zadevit. Argat e Toma, dloba, păi hom argat Toma, rastavarea jamștelat. Cai, hărăt, ki, jamștelat, jamștelat. Dalian, cargi. Iharia, colotuist, cuentan. Asele, didi, mă dloba. Toma, აღნიშნერო 2020 წლის შემაჯამებელი გადაცემა და ბუნებრივია ჩვენ ვისაუბრებთ მიმდინარე წელზე, პანდემიის პერიოდში ფონზე არსებულ გამოწვევებზე, ცვლილებებზე, შედეგებზე, აჭარის რეგიონში შეშმოს მიმართულები და რა იქნება ის ძირითადი გზავნილები, ახლა ჩვენი მსმენელი მოისმეს, ასე რომ გისმენთ. Moge celi rom შევაჯამოთ, მე ვფიქრობ რომ 2020 წელი საკანონმდებლო კუთხით რა შეეხება და na regulațiebis kutkhit gonia ro normaluri tselia imtor ro miwiqet kanoni shezutut shesadlut kone pirta uplevis datsvis shesakhe da plus randomime dris tsin miwiqet misatsdomobis eronuli standardi romelis martidan sheva zalashi es ori dokumenti fikrov indena nishnovania ro faktobrivat amatsia damokidebuli umetestilat tu randomad motes გებული გარემო გვექნება, რამდენად მისაწვდომი იქნება ეს ყველაფერი, რამდენად იქნება განვითარებული სერვისები, რამდენად იქნება დამოუკიდებელი ცხოვრების ხელშეწყობა, მაგრამ ყველაზე მთავარი ამ დოკუმენტების აღსრულებაში არის ჩვენი ჩართულობა, ჩვენი მოწოდება, ჩვენი ბრძოლა იმისთვის, რომ ეს დოკუმენტები აღსრულდეს და მაქსიმალურად რეალიზდეს რეალურ ცხოვრებაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თუმცა ასევე ჰქონდა სამწუხარო რეალობა, პანდემია, ნუ ყველა შეეხო მთელ მსოფლიოს და მათ შორის ჩვენს, რამაც უკან დაგხია ასე ვთქვათ, გაგვაჩერა ჯერ ერთ ადგილას და ალბათ რაღაცაც მიმართულებებით უკან დახვია საკმაოდ და ამისთვის რაღაცა გაორმაგებული ენერგიებით და გაათმაგებული ენერგიებით მოგვიწევს ბრძოლა, რომ ის დაკარგული დროები და უკან დახეული დრო ამოვქაჩოთ, ასე ვთქვათ, და დავეციოთ განვითარების დონეს. კი ბატონო. თომა, ახალი კანონი შეშმო პირთა უფლებების შესახებ, რომელიც საქართველოს პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა, ყველა პრობლემის გადაჭრის ფაქტორად უმოკლესი გზა იმ შემთხვევაში, თუ იმპლემენტაციის გზაზე რაღაც გარკვეული კიდე პრობლემები არ გამოჩნდა. არის ამ სახითაც, რომ იმპლემენტაცია მოხდეს, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი წინგადადგმული ნაბიჯები იქნება სხვადასხვა მიმართულებით და რა თქმა უნდა, კანონიც რაღაც ეტაპზე დასახვეწია, რაღაც ბოლომდე არ არის დახვეწილი, თუმცა ეს მუშა პროცესი იქნება და ეტაპობრივად შეიძლება ცვლილებების შეტანა სხვადასხვა, თუნდაც საგრანტო კონკურსებით, რაღაცა სამთავრობოების მხარდაჭერით შეიძლება ამ ყველაფერს დახვეწა, მაგრამ იმპლემენტაცია უმთავრესია. ალბათ ხო, უმოკლესი გზა ეს არის, რომ კანონის აღსრულება მოხდეს კონვენციასთან ერთად, კონვენციის მარეგულირებელი ორგანოც ჰქონდეს, რა თქმა უნდა, რომელიც დაგვეხმარება კონვენციის აღსრულებაში და პლუს კანონი კონვენციის მერე შეიქმნა, ანუ იმისთვის, რომ ჰარმონიზდეს ჩვენი კანონმდებლობა კონვენციასთან და ის მთავარი ღირსების აღმადგენელი რაღაც სერვისები და ასე შემდეგ დამოკიდებულებები ჩამოყალიბდეს ქვეყანაში. კი ბატონო. თომა, ეს ზოგაჭრილში და რაც შეეხება კონკრეტულად რეგიონს, ხო, აჭარის რეგიონში 2020 წლის, ანუ აი მიმდინარე ყველაზე დიდი გამოწვევა, რა დარჩა გამოწვევათ, ანუ შეშმოს მიმართულებით გულისხმობ, და ყველაზე დიდი პრობლემები, რომლებიც მოგვარდა, ანუ მიღწევებით, ხო, და როგორ შეხვდებით 21 წელს და ნუ მოკლედ სამომავლო გეგმებზეც?
Ia, moked, mrace, heba, aceasta concretul la Patums, ceeni centri spritorli și de gat, ugoi, auriata soțel, mio programa, nu știu, mușo programa Patums, meriam personalul asistentan dacă au și rebit, tumța pandemiem și acelea, este proiectul de avermo, ca misiga în forții eleva, magram, igive programa, ca da, uite, auriata soțel, stai, sari, ceeni, talian, singa, dat, un nabuci, memeț, misro, sapilu, te ikneba ez programa, magram amaze ძალიან ბევრ რაღაცას დავაშენებ და დავხვეთ, სანამ ჩვენი კანონი კიდე შევაწალაში და მუნიციპალიტეტები ვალდებულები იქნებიან, რომ პერსონალური ასისტენტის პროგრამები შეიმუშაონ. Დიდი გამოწვევა რაც ქვაქვს რეგიონში, ეს არის მუნიციპალური ტრანსპორტის მისაწვდომობა სხვადასხვა მუნიციპალიტეტში. აჭარის, ანუ ბათუმის მასშტაბით მეტნაკლებად მისაწვდომობა არის, მოძრაობს რამდენიმე მიმართულებით მუნიციპალური ადაპტირებული ავტობუსი, თუმცა მაღალმთიანეთში და სხვადასხვა შემოგარენში ამის მისაწვდომობის ფუფუნება კი არა და ზოგადად მისაწვდომობა არ არის, რომ დამოუკიდებლად გადაადგინდნენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და რაც თავარია უფრო იაფად ვიდრე ხა ტაქსია და დაქირავებული ავტომობილი იმისთვის, რომ ჩამოვიდნენ თქვა ცენტრში ბათუმში და რაღაც აქტივობებს ჩაერთონ ან ისწავლონ ან ასე შემდეგ და საქმე და სხვა. Ანუ ეს თავარი და მნიშვნელოვანი გამოწვევა ეს არის და რა თქმა უნდა გამოწვევა ასევე ის პროგრამები რაც შეჩერებულია პანდემიის პერიოდში, რაც სასიცოცხლო მნიშვნელოვანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების და კონკრეტულად გამოყოფ უფრო მძიმე და ღრმა განვითარების შეფერხების მქონე ადამიანებს, მენტალური შეზღუდვის მქონე ადამიანებს, რომელთაც ყველაზე მეტად უჭირთ არამარტო თვითონ მათ შეშუპირებს, არამედ მშობლებსაც და ოჯახის წევრებსაც და მნიშვნელოვანია, რომ ამ მიმართულებით თუნდაც პანდემიის პერიოდში და პანდემიის პირობებში მოხდეს ისე, რომ პროგრამები მაინც ამუშავდეს ისე, რომ ამ ადამიანებს შეეძლოთ ფიზიკური კონტაქტი. Ძალიან დიდი მადლობა, მე გისურვებ წარმატებებს უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობას და იმედია რომ ეს გამოწვევები რა გამოწვევა მადლობა რაზეც გამოწვევებზე ისაუბრეთ იმედს ვიტოვებ რომ 2021 წელს ყველა ეს გამოწვევა დაძლეული იქნება წარმატებები ჯანმრთელობა ბარათა ყოველთვის საუკეთესოს გისურვებ. Didi madloba Toma Kakabadze iqo satelefono khaze Aqaris regionshi sheshmopita mkhardaqerisa da sainformatsio uzmelqopis tsentris koordinatori da akhla shemoguertsda Tbilisis meriis tanamshromeli usnatota kavshiris kulturis ganatlebis da sportis tsentris sazogadoebastan urtiertobis samsakhuris khamzvaneli Nana Bregvadze. Nana mogesalmebit. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. წარმატებები და ჯანმრთელობა უპირველეს ყოვლისა. ნანა, არაერთხელ აღმინიშნოს და კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო რომ თქვენ ბრძანდებით ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ადამიანი, ვინც კი მე და ეს ცხოვრებაში შემხვედრია. აქვე ხო და თან მხედველობის პრობლემები გაქვთ, თუმცაღა ეს ნამდვილად არ გიშლით ხელს, იმაში რომ თქვენი საქმე აკეთოთ ძალიან ძალიან კარგად. ეს აუცილებლად უნდა მეტყვა. ნანა, ხო და აი უსინათლოთა და მცირე მხედველთა კუთხით მინდა ვისაუბროთ, როგორი იყო 2020 წელი ამ ადამიანებისთვის, რა იყო ის ყველაზე დიდი გამოწვევა, პრობლემები დაუშვათ, რა მოგვარდა, რა დარჩა გამოწვევათ და როგორი იქნება თქვენი გზავნილი 2021 წლისთვის გისმენთ? დიახ, უპირველეს ყოვლისა მე ტრადიციად მაქვს ეს, რომ მადლიერებით დავიწყო ამ გადაცემისადმი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ნათელი წერტილი შეშმოპირთა ცხოვრებაში და მადლობა ამისთვის. რაც შეეხება თვითონ მიღწევებს ჩვენ რაც გვაქვს 2020 წლისთვის, ნათლო ადამიანებისთვის საბედნიეროდ აღსანიშნავია ის, რომ პირველ რიგში საზოგადოების ცნობიერების ასამაღლებლად გაცილებით ბევრი ფორუმები თუ შეხვედრები ტარდება და კეთდება სხვადასხვა სახის პროექტები, რაც ძალიან აკლიათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის, რომ უკვე პარლამენტში რეგლამენტი მიიღეს, რომ ადაპტირებული უნდა იყოს უკვე ყველა შენობა, როგორც ეს მოსარგების ასევე უსინათლო ადამიანისთვის და უკვე დარწმუნებული რომ ეს მხოლოდ ფურცელზე დაწერილი არ იქნება და უკვე რეგლამენტში არის ჩასმული. რაც შეეხება
უშინათლო ადამიანებს მათ დამოუკიდებლად შეუძლიათ გააკეთონ საკუთარი არჩევანი არჩევნებზე, რაც ადრე მიუწვდომელი იყო, ასევე უშინათლო ადამიანებს დამოუკიდებლად შეუძლიათ იმუშაონ სპეციალური კომპიუტერული პროგრამის დახმარებით, თუ კეთილინება იქნება დამსაქმებლის, და სწორედ ამიტომ არის საჭირო ძალიან ბევრი ტრეინინგი და ძალიან ბევრი შეხვედრები, რომ ინფორმირებულობა გაიზარდოს და დამსაქმებლებს კიდევ მეტი ნდობა გაუჩნდეთ უშინათლო ადამიანების მიმართ, და ამ მხრივ ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯები შეინიშნება. რაც შეეხება სახელმწიფოს მხარდაჭერას, ძალიან აქტიურად მიმდინარეობს თუნდაც სოციალური კუთხით უშინათლო ადამიანების მხარდაჭერა, გარკვეული ფინანსური კუთხით თბილისის მერია სოციალურად დაუცველ უშინათლოებს ეხმარება წელიწადში სამჯერ, პატარა შეშემო პირებს წელიწადში ორჯერ გარკვეული ფინანსური დახმარებით, თუმცა ეს ძალიან ცირია. და ასევე აღსანიშნავია ის, რომ გაცილებით მეტი შეშემო პირმა გააღო დღეს საზოგადოების კარი და შემოვიდა ფართო საზოგადოებაში, იმიტომ რომ ნელ-ნელა იხვეწება მათდამი დამოკიდებულება, რაც გვაძლევს კიდევ ერთ შესაძლებლობას, რომ მეტი იმედით შევყუროთ ჩვენ მომავალს, და მინდა ასეთი ფორმულა ჩამოვაყალიბო, რაც გულში მაქვს თქვა. აი, დღეს ჩვენ ძალიან მძიმე პანდემიის პერიოდში ვიმყოფებით, რაც ნიშნავს იმას, რომ კორონავირუსი შეიძლება დაემართოს და დაემართა თქვა პრემიერ-მინისტრს, მოწყალებისთვის ქუჩაში ხელგაწვდენ საბრალო ადამიანს. აქედან გამომდინარე, ეს არის ნიშანი იმის, რომ არანაირი ვირუსი, არანაირი დამოკიდებულება, არანაირი, ასე ვთქვათ, ურთიერთობა არ განასხვავებს ადამიანებს ერთმანეთისგან, და სწორედ ეს მინდა იყოს, ეს დიდი განსაცდელი საწინდარი იმისა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები არ გავარჩიოთ სტატუსის მიხედვით და იყონ თანაბარი, ისე როგორც სამწუხაროდ ვირუსის წინაშე ვართ თანაბარი. ანუ ეს არის ზუსტად განსაცდელი და ნიშანი იმისა, რომ კიდევ უფრო მეტად გვყვარდეს ადამიანები და ვიზრუნოთ ერთმანეთზე, იმიტომ რომ წუთისოფლის შვილები ვართ ყველა, და ის სტატუსი, რასაც ჩვენ პირი ატარებს სამწუხაროდ ასეა ცხოვრებაში, რომ ყველა ადამიანი ჩვეულებრივად მაცხოვრებელი, ვისაც თქვა არანაირი პრობლემა არ აქვს, შეიძლება გახდეს ამ სტატუსის მატარებელი. ანუ ყველა ჩვენგანი უნდა ველოდოთ იმას, რომ დღეს არა, მაგრამ ხვალ შეიძლება მეც ვიყო თქვა იმ მდგომარეობაში. აქედან გამომდინარე, მე ვისურვებდი, რომ კანონები დაიწეროს ისე, როგორც ზოგადად ყველასთვის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს ჰქონდეთ მხოლოდ სტატუსი და არანაირი სხვა განსხვავება. ეს რადიო იმედია, და ზუსტად აი ამ იმედიანი სიტყვებით მინდა მიუმართოს საზოგადოებას, რომ როგორც თქვა ეს ჩვენ ბობოქარი ვირუსი არ ასხვებს ადამიანებს და ჩაგვაგდო განსაცდელში, ისე არ უნდა გადმოსხოვოთ ჩვენ შეშემო პირები ჩვეულებრივად უპრობლემით არ მქონე ადამიანებისგან. და რაც შეეხება დღეს ჩვენს ყოფას, ის არის, რომ ბევრი სირთულების წინაშე ვდგავართ იმ კუთხით, რომ პანდემიამ ძალიან ჩაკეტა ადამიანები, თუნდაც ხელოვნების კუთხით განსაკუთრებული რეალიზაცია შეუძლია შეშემო პირებს თავიანთი ინტელექტით, ხელოვნებით, რაც დღეს ხელმისაწვდომი არ არის, და ძალიან ძალიან მალე მინდა, რომ ისევ, ასე ვთქვათ, ფართო საზოგადოების წინაშე წარსდგეთ ჩვენი ხელოვნებით, ჩვენი შესაძლებლობებით, დასაქმდეს კიდევ უფრო მეტი ადამიანი და მაქსიმალურად შეისწავლონ შეშემო პირების შესაძლებლობები და დაასაქმონ ეს ადამიანები იქ, სადაც მათი ადგილია და სადაც შეძლებენ რეალიზებას. არასოდეს არ ვისურვებ, რომ შეშემო პირი დაასაქმონ, იმიტომ რომ ვთქვათ, რაღაც პროცენტულობაში მოემატოთ ორგანიზაციას, არა, ღირსეულად პატივი უნდა სცენ მათ შესაძლებლობებს, და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჩვენი განსაცდელი კიდე უფრო გაგვაძლიერებს და მიგვიყვანს იმ კონდიციამდე, რომ დღეს ყველა ჩვენ ერთი ვართ. და 2021 წელს, როგორც ყოველთვის, ჩვენ მომავალს იმედის თვალით უყურებთ. ნანა, ძალიან დიდი მადლობა, მე გისურვებ წარმატებებს, გისურვებ ჯანმრთელობას, და მადლობა მართლა ყველაფრისთვის, რასაც ჩვენ აკეთებთ. ნახვარდი. მადლობა. ნანა ბრეგვაძე იყო სატელეფონო ხაზზე, თბილისის მერიის თანამშრომელი, უსინათლოთა კავშირის კულტურის განათლების სპორტის ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი, ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, ასევე მშობლებთან ერთად ვაჯამებთ 2020 წელს, როგორი იყო მიმდინარე წელი შეშმო თემისთვის. ამაზე რომ გააცემის მეორე ნაწილში კვლავ შემოგვერთდებიან სტუმრები, დაუნის სინდრომის ასოციაციის დამფუძნებელი ლია ტაბატაძე, აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვი მშობელი ხათუნ ავსაჯანიშვილი, ასე რომ მათთან ერთად რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. დროებით. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. Нино მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.
La მოგესალმებით, მე დაგიბრუნდით გადაცემით ჩვენ აქვართ 2020 წლის შემაჯამებელი ეთერი, როგორი იყო მიმდინარე წელი შეშმო თემისთვის, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები მშობლები საუბრობენ ჩვენს ეთერში გამოწვევებზე, პანდემიის ფონზე არსებულ ცვლილებებსა და წლის შედეგებზე. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი იყო აჭარის რეგიონში შეშმო პირთა მხარდაჭერისა და საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრის კოორდინატორი თომა კაკაბაძე, ასევე ჩაგვერთო თბილისის მერიის თანამშრომელი უსინათლთა კავშირის კულტურის განათლების სპორტის ცენტრის საზოგადოების ან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ნანა ბრეგვაძე, ახლა კი შემოგვიერთა დაუნის სინდრომის ასოციაციის დამფუძნებელი ლია ტაბატაძე. ლია, მოგესალმებით. ლია, გესმით ჩემი? მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. უპირველეს ყოვლისა გისურვებთ წარმატებებს და ჯანმრთელობას. დიდი მადლობა, ასევე გისურვებთ წარმატებებს და ჯანმრთელობას და პოზიტივით სავსე მომავალში. რაც მთავარია, ლია, როგორც აღნიშნე 2020 წლის შემაჯამებელი გადაცემა და მე მინდა დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების მიმართულებით წლის გამოწვევებზე ვისაუბროთ, პანდემიის ფონზე შეცვლილ რეალობაზე და გარკვეულ შედეგებზე. Kismet. დიდი მადლობა ნინო, როგორც ყოველთვის შენ ყოველთვის უდგახარ მხარში ამ თემას და ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ეს წელი როგორც ყოველთვის ასევე დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებისთვის იყო ურთულესი პანდემიიდან გამომდინარე. თავი სირთულე რაც არის, მართალია სიცოცხლე შევინარჩუნეთ და თქვათ არ ქონია ესეთი შემთხვევები, სამწუხაროდ ერთი ზრდასრული გარდაიცვალა დაუნის სინდრომი სწორედ კორონავირუსის გამო და ყველაზე ცუდი ბავშვებთან დაკავშირებით თქვათ რაც ხდება, ეს არის რომ განათლების მიმართულებით და განვითარების მიმართულებით გაჩერებულები ვართ და გადასულები ვართ ონლაინ სივრცეში. თავისთავად აფერხებს პროცესს, რთულია ონლაინ რო გაუმკლავდე იმ გამოწვევებს, რაც ბავშვებს აქვს და სამწუხაროდ გვაქვს რაღაც რეგრესები თვალსაჩინო. თუმცა ჩვენი ორგანიზაცია, ასოციაცია არ გაჩერებულა ამ წელს, ბევრი სიახლეები გვაქვს. მთავარი სიახლე რაც გვაქვს, რომ მოზარდების განვითარების პროგრამას ჩავუყარეთ საფუძველი ევროპის ფონდის მხარდაჭერით. ეხლა დისტანციურად ვაგრძელებთ ამ პროგრამით მუშაობას. ყველაზე მთავარი მოვლენა რაც მოხდა, რომ ასოციაცია საკუთარი ფართი არ ქონდა და მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით დღეს აქვს და თანშემძელის მისი კეთილმოწყობა, კერძო პირების და კომპანიების მხარდაჭერით, რაც იმის ნიშანია, რომ საზოგადოების სოციალურმა პასუხისგებლობამ უფრო იმატა COVID სიტუაციიდან გამომდინარე. ანუ ეს მხრივ ფაქტები ცუდი გვაქვს, ანუ მძიმე მთლიანად სოფლიოში, მაგრამ ამ COVID-მა უფრო წაახალისა ადამიანებში სოციალური პასუხისგებლობა. და იგივე გიგოს ფონდი რაც გვაქვს ჩვენ ასოციაციის გიგოს ფონდი, რომელიც დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებს უწევს მხარდაჭერას ასევე სოციალური პასუხისგებლობის ფარგლებში, სწორედ აი წინა საახალწლოდ შეგვიძლია რომ ამინაცები გადავცეთ ყველაზე ხელმომჭირნე ოჯახებს და დავეხმაროთ. ანუ ესე რაღაცნაირად დაბალანსებული არის, ანუ ძალიან ცუდი სურათი გვაქვს, არც ძალიან კარგი და ეს რაღაც დაუღალავი შრომის ფასად ხორციელდება ეს პოზიტიური შედეგები რაც გვაქვს. ნამდვილად. ლია, და 2021 წლის პრიორიტეტები, რომელიც დაუნის სინდრომის ასოციაციამ დასახა, ამაზეც რო გვესაუბროთ. 21 წლის პრიორიტეტები ჩვენ რაც გვაქვს, ის არის, რომ ის ხარვეზები რაც ინკლუზიურ განათლებაში მოხდა და პროგრამებში, რომ ბავშვები პრაქტიკულად მიღმა დარჩნენ ხო განათლების და განვითარების მხარდაჭერის მიღმა, რაღაცნაირად ამოვქაჩოთ ეს ყველაფერი და ჩავაყენოთ მწყობრში. განსაკუთრებით გვედარდება ინკლუზიური განათლება, იმიტომ რომ ეს პროცესი თუ შეჩერდა დიდხანს, მერე ამისი ამოქაჩვა და დაწევა ძალიან გაგვიჭირდება და ამ მიმართულებით გვინდა რომ ჭიდროდ ვითანამშრომლოთ განათლების სამინისტროსთან და რაღაც ერთობლივი ღონისძიებები დავგეგმოთ, რომ ბავშვების განვითარებას ერთობლივად შევუწყოთ ხელი. მთავარი მიზანი ეს კონცილზე. და რაც შეეხება სახელმწიფოს, ანუ განათლების სამინისტრო ახსენე და მზაობა არის ამის ურთიერთთანამშრომლობის, ნუ 2021-ში. ქონდა თუ კომუნიკაცია?
კი, ქონდა რა თქმა უნდა, საბედნიეროდ რა თქმა უნდა მზადარიან თანამშრომლობისთვის. Პირიქით თუ კი რამე ჩვენს ორგანიზაციას შეუძლია რომ ხარდაჭერა გაუწიოს, რა თქმა უნდა ყველაფერზე მოდიან, იმიტომ რომ თვითონაც თუ სიტუაციაში არიან. Კი ბატონო. იმ პრობლემებთან გასამკლავებლად, რომელიც დაუდგათ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებს ინტენსიურ განათლებაში. Კი ბატონო, და რა შეეხება პრობლემებს, ბუნებრივია პანდემიამ გაართულა მდგომარეობა, თუმცა იმეც ვიტოვებთ, რომ ჩვენზე ბევრი რამ არის დამოკიდებული და თუ სამოქალაქო პასუხისმგებლობასაც გამოვიჩენთ, გაუფრთხილდებით ჩვენ თავს, საკუთარ შვილებს ერთმანეთს. 2021 წელს იმედია დასრულდება ეს ყველაფერი და ჩვეულებრისამებ რა ის გამოწვევები, რაც გამოწვევებიც არის, ესეც დაძლეული იქნება. ნელია, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ძალიან დიდი მადლობა თქვენ დაუნის სინდრომის ასოციაციას ყველაფრისთვის, რასაც აკეთებთ, და გისურვებ წარმატებებს, უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობას და გილოცავ დამდეგ ახალ წელს. დიდი მადლობა ნინო, და მეც გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. დროებით შეხვედრამდე, მადლობა, შეხვედრამდე პირდაპირ ეთერში ლია ტაბატაძე, დაუნის სინდრომის ასოციაციის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი სატელეფონო ხაზზე აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვის მშობელი ხათუნა ავსაჯანიშვილი. გაბატონ ხათუნა, მოგესალმებით. მოგესალმებით ნინო, მოგესალმებით. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. Ну, მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია, როდესაც მშობელი საუბრობს ეთერში, იმიტომ რომ ყველაზე მეტად მშობელმა იცის ბავშვის საჭიროება, მithmates როდესაც ჩვენ კონკრეტულად შშმ ბავშვებზე ვისაუბრებთ ახლა. კაპიტალ ხათუნა, 2020 წელს ვაჯამებთ და აი მინდა როგორც მშობელმა ისე ისაუბროთ აი გამოწვევებზე, რა გამოწვევების წინაშეც დადეკით თუნდაც პანდემიის მის პერიოდში, ცვლილებებზე, შედეგებზე და 2021 წლის მოლოდინზე გისმენთ. 2020 წელი დიახ, როგორც ყველასთვის ისე შეხულდური შესაძლებლობა მქონე ბავშვებისთვისაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი და გამორჩეული თავისი გამოწვევები, თავისი სიახლეებით, თავისი რაღაცა ისეთი ახალი მოლოდინებით და ასე შემდეგ, მაგრამ მე მაინც გამოვყოფ, რომ ეს უფრო რთულად გადასატანი იყო აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებისთვის და ახსნი რატომ. ზოგადად აუტიზმის მქონე ბავშვებისთვის ახალი იყო, ფერი ახალი, რაცაც არ უნდა უკავშირდებოდეს ეს აი საკვებით რომ იყოს და სასიამოვნოც, მათთვის ფოთვას იწვევს, იმიტომ რომ შეჩვეული ბევრად სანდოა მათთვის და ახალი, რაც არ უნდა სასიამოვნოს თავაზობთ, მაინც გონიათ რომ რაღაცა შპორტი, რაღაცა ცუდის მოლოდინთან არის დაკავშირებული. ამიტომ წარმოგიდგენიათ ალბათ ორი ფოთვის ხარისხი იქნებოდა ბავშვებში, როცა მათი ყოველდღიური რუტინა შეიცვალა, დაპაუზდა სამყარო, საღამოს საათებში განსაკუთრებით იგრძნობოდა ეს, როცა გარინდული იყო ქუჩა, გარინდული იყო ქვეყანა და მათმა ფოთვის ხარისხმა წაიწია და სხვადასხვა ტიპი, სხვადასხვა სახით გამოვლინდა ეს ბავშვებში. ჩემი შვილის მაგალითში, მაგალითად ვერბალურია ჩემი შვილი და ის ყოველდღე მთხოვდა ყოველდღიურად, გაეგო რას ვაკეთებდი, თხვალ, რატომ არ გადის მანქანა მაგალითად, რატომ არის აი ამდენი სასტრაფო ხმა და სულ ფანჯარასთან იყო განსაკუთრებით საღამოს. ეს არის მისი ფოთვის ხარისხი. ბავშვებს რომელსაც არ შეეძლოთ ამის თქვა რაღაცნაირად ეგზნობინებინათ მშობლებს, რომ რა სიგნალია ეს, რასთან გვაქვს საქმე, ზოგიერთ ბავშვთან შეიძლება თვით დამაზიანებელი ქცევებითაც გამოიხატა ეს ყველაფერი. ამიტომაც მიმართეს შემდეგ მერე მთავრობას, რომ ნებართვა დაერთოთ აუტიზმის მქონე ბავშვებისთვის, გარეთ გამოსულიყვნენ, ტრანსპორტის გადაადგილება შეძლებოდათ, იმიტომ რომ ეს რაღაცნაირად მაინც დაწევდა ფოთვის ხარისხს. და რა შეეხება თქვა იგივე რუტინასთან დაკავშირებით, ამ სასწავლო პროცესთან დაკავშირებით, ესეც ძალიან უკან დამხევი იყო, იმიტომ რომ სკოლა არის ერთადერთი ადგილი, მე ესე ვთვლი, როცა ისინი ახერხებენ ტიპური განვითარების მის თანატოლებთან ურთიერთობას და რა საშუალებაც აქვთ რომ მათ კომუნიკაცია დაამყარონ ტიპური ბავშვებთან, ტიპური განვითარების ბავშვებთან, ესეც რაღაცნაირად შეეზღუდათ მათ და რაღაცნაირად აღარ ჰქონდათ. Ну, ახალ ლაპარაკობ თერაპიების ნაკლებობაზე, რომელთვისაც ეს უწყვეტობა ძალიან მნიშვნელოვანია. დაერთული იყო ასევე ოჯახებისთვის, იმიტომ რომ მოუმზადებელი შეხვდა მშობელი, ისევე როგორც ყველა მოუმზადებელი შეხვდით ამ გარემოს, მithumetes აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვის მშობელიც მოუმზადებელი იყო და არიცოდა, ვთქვათ, ის აქტივობები მოეფიქრებინა იმ მომენტისთვის, როცა წეღარ მახსენე რო ფოთვის
ხარისხი სადაც მაღალი იყო სახლის პირობებში რა შეიძლება და გაეკეთებინა რომ ბავშვს ეგზნო თავი შედარებით კომფორტულად. Ну, უსაფრთხოებაზე არ არის ლაპარაკი რომ ბავშვი სახლში უსაფრთხოდ გრძნობს თავს, იმიტომ რომ მისთვის ეს ნაცნობი გარემოა, მაგრამ აი ის რუტინის დარღვევა და ამოვარდნა იმ რუტინიდან მასში იწევდა განსაკუთრებულ შფოთვას. ძალიან რთულად გადასატანი პერიოდი იყო. ყველასთვის, რა თქმა უნდა, არ აქვს სიმძიმეს მნიშვნელობა და განსაკუთრებით ისეთ შემთხვევებში, როცა უფრო რთულად გვაქვს საქმე არავერბალურია, ინტერესასფერო შეზღუდული ნაკლები აქვს ბავშვს, ამიტომ ძალიან რთულ დღეში აღმოჩნდნენ ესეთი ოჯახები. Așadar, tu proiecti cartule bune situația e codam cu Mareopa. Da, mulți din Irogoria, cu Eniori, ta sos de artitlis, nu imediat, da, sul de baie pandemia. Iți dragat naira, tu ai meoret alga, tu ai șemut gomas meoret alga, ți da, varc meoret, dragat naira, tu pro, uproșe gulebi, omen, bașe, bi, naglebi, rospotu, scharit, scriciu, în șem, trebuie și ți-mi tom, mi spirvoli, alga, otalia, tuli, zogadat, oela, stuis, șopis, mongroli, rosam, arostu, და ჩვენთვის ახლა წერან ეს ფაქტორები რატომ იყო ყველაზე მეტად რთული, მაგრამ ეს მეორე ტალღა შედარებით უფრო შეგუებულები ვიყავით და უფრო ნაკლებად ფოთის მომცი, თუმცა ეს მაგალითი ახლა ძალიან უცე სპონტანურად გამახსენდა, ჩვენ დილას შორს დავდივართ სკოლაში და მძღოლი გვაკითხავს ხოლმე მანქანით და ეს დღესაც გავდივართ სასეირნოდ მე და ჩემი შვილი და იგივე მარკის მანქანა აღმოაჩინა ჩემ სადარბაზოსთან ჩვენი მძღოლის მსგავსი და აი გაახარებული ისეთი გადიდებული თვალები შემომხედა რომ სკოლა, ანუ ერთის სიტყვით გამარჯვებინა მთელი წინაზედება რომ სკოლაში მივდივართ, იმდენად გაუხაზად, იმდენად ბედნიერი იყო რომ აი თავი ძველ რიგმას უბრუნდებით ისევი ძველ რუტინას და ნუ არა დედიკო ეს ხისი მანქანა ავუხსენი და გავაქტებეთ წერნობა ქუჩაში, მაგრამ ეს იყო მისი აი სიგნალი, მისი სიტყვა, მისი ემოცია რომ აი ის ძველი რუტინა როგორ სურს მას ისევ და იმედი მაქვს რომ 2001 წელი შედარებით უფრო მსუბუქი იქნება, შედარებით უფრო მსუბუქად გადავიტან და შევხვდებით ამას ვაქცინის გამოჩენად ამის იმედს გვაძლევს და იმედი მაქვს რომ რაღაცნაირად ეს ბავშვებიც ჩადგებიან იმ ჩვეულ რეჟიმში, ჩვეულ რიტმში. თუმცა ვიცით, აი მე მინდა ერთი აღნიშნო, არ ვიცი ეს ახლა რამდენად, მაგრამ ალბათ კარგია მაინც რაღაც ეს გამოცდილება, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში სადაც უფრო აი მეტად შეიძლებოდა კომუნიკაციის დამყარება, ჩვენ არ გაგვიწყვეტია სეანსები ქონდა ონლაინ ჩართვები და ეხლაც ონლაინ რეჟიმზე ვართ გადასული. ესეც ერთგვარი რაღაცნაირად გამოცდილება იყო, იმიტომ რომ არასოდეს არ ქონია ხო ჩვენ ეს ონლაინ ურთიერთობები, ახლა რომ რაღაცა შეიძლება ქონდა უცხოეთში ყავს ახლობელი მშობლები და ესეთი ონლაინ კონტაქტი, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს არ ყოფილა. ეს უკვე ახალი გამოცდილება და საინტერესო იყო, ჩემმა შვილმა თვითონ დაინახა თავი კომპიუტერში იქ რომ რაღაცა უთხრა და გააგებინა. ეს იყო რაღაცა ერთგვარი გამოცდილებაც იყო, თუკი რაღაცა დადებითი შეიძლება რომ აი ამ ყოლაფშიდან გამოვიტანოთ აი ამ 2020 წლიდან ახალი გამოცდილების მიღებაც იყო ნამდვილად. და იმედია რომ 2021 წელი მართლაც ისეთი იქნება როგორი ჩვენ ყველას გსურს და ძალიან დიდი წელი მოდის ჩვენზე ბევრი რამ არის დამოკიდებული. ქალბატონო ხართნა დიდი მადლობა, მე გისურვებ წარმატებებს, გისურვებ ჯანმრთელობას და გილოცავ დამდეგ ახალ წელს. სატელეფონო ხაზზე იყო, მადლობა. ჯანმრთელი წელი მოგვიყვანოს, ჯანმრთელაც ვიყოთ. დიდი მადლობა. ხათუნა ავსაჯანიშვილი ნახვამდის აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვის მშობელი იყო. სატელეფონო ხაზზე რაც შეეხება გადაცემის საუბრის თემას, 2020 წლის შემაჯამებელი ეთერია, როგორი იყო მიმდინარე წელი შეშმო თემისთვის, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებისთვის, უბრალოდ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და მშობლები საუბრობდნენ ამ თემაზე გადაცემის პირველ ნაწილში. ჩემი სტუმრები იყვნენ აჭარის რეგიონში შეშმო პირთა მხარდაჭერისა და საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრის კოორდინატორი თომა კაკაბაძე, ასევე თბილისის მერიის თანამშრომელი, უსინათლოთა კავშირის თანამშრომელი ნანა ბრეგვაძე, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში დაუნის სინდრომის ასოციაციის დამფუძნებელი ლია ტაპატაძე და აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვის მშობელი ხათუნა ავსაჯანიშვილი იყვნენ სტუმრები. და დასასრულს გეტყვით, რომ ახალი კანონი შეშმო პირთა უფლებების შესახებ, რომელიც საქართველოს პარლამენტმა მესამე მოს
ომბუდსმენი დაამტკიცა ყველა პრობლემის გადაჭრის უმოკლესი გზა გახლავთ სოციალური დაცვისა და დამოუკიდებელი ცხოვრების გარანტია უმნიშვნელოვანესი გზანილია. Მოლოდინი დიდია რამე თუ კანონში გაწერილი ქვეპუნქტები ამყარებს თემის გაძლიერებას, ცხოვრების ადეკვატური პირობების შექმნას, სერვისების განვითარებას, შიშიმოპირების დაცვას, დისკრიმინაციისგან, ასევე სახელმწიფოს მიერ ჟესტური ენის განვითარების და პოპულარიზაციის ვალდებულებას. Მნიშვნელოვანია სპეციალური მოსარჩელის ინსტიტუტის შექმნა, რაც ხელს შეუწყობს შიშიმოპირთა ადვოკატირების პროცესს. Სოციალურ მოდელზე გადასვლა კი შიშიმოპირთა საჭიროებებს მორგება სრულფასოვანი ცხოვრების გარანტია. შიშიმო ქალები 10 წლების მანძილზე ორმაგ დისკრიმინაციას განიცდიან, როგორც ქალები და როგორც შიშიმო ქალები, ამ მიმართულებით ახალ კანონში გაწერილი ცალკე მუხლი შიშიმო ქალების დაცვის სრული გარანტია. კანონის თანახმად პარალიმპიური და ოლიმპიური მოძრაობების კომიტეტების გათანაბრება პარასპორტის განვითარების მნიშვნელოვანი განაცხადია და კიდევ ის, რომ ახალი კანონი გონივრული მისადაგების პრინციპით არის გაწერილი და მასზე უარის თქმა შიშიმო თემის დისკრიმინაცია. აი ამით მინდა დავასრულო დღევანდელი ეთერი, როგორც გითხარით, ეს გახლავთ ამ წლის 2020 წლის შემაჯამებელი გადაცემა და მინდა ასეთი ოპტიმისტური განწყობით დავემშვიდობო 2020 და იმეც ვიტოვებ, რომ 2021 წელი კიდევ უფრო უკეთესი იქნება, რაც თავარია პანდემიის გარეშე. ეთერში იყო გადაცემა ჩვენ ნაქვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.